Silvio Berlusconi მომხრეებს იტალიის ახალი მთავრობისთვის წინააღმდეგობის გაწევისკენ მოუწოდებს. Ამის შესახებ ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა და პარტია წინ იტალიას ხელმძღვანელმა Facebook-ზე გამოქვეყნებულ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. Berlusconis მიაჩნია, რომ ახალი მთავრობა ურთიერთ გამომრიცხავი ფორმულის გამოყენებით შეიქმნა, რომელიც მარტის საპარლამენტო არჩევნების შედეგებს არ ითვალისწინებს. Italias sul sva ram shchirdeba ganatskhada Berlusconi. Shegakhsenebt 4 martis saparlamento archevnebis shemdeg shekhneli politikuri krizisi Italiashi gushin dasrulda. Kveqnis akhali premieri Giuseppe Conte gakhda.